ყოველდღე მივაქცეთ მაკალსაც, რომ დაახლოებით 1-10 წუთი უნდა რომ მოიტანშოთ. ჩვენი მაკალონი. Тара-тара-там. А сходу შეიძლება ყოველას გონია რომ მაკარონი იტალიაში დაიბადა, მაგრამ ეს სიმართლე არ არის. ის პირველად ჩინეთში მოამზადეს. ძალიან ბედნიერები ხართ, ვისაც მაკარონი გიყვართ, რადგან ის თქვენი ნერვული სისტემისთვის ძალიან სასარგებლოა. დავამატეთ ცოტა ორეგანო მეტი არომატისთვის. Вермишель франгули სიტყვა და ის ჭიაყელას ნიშნავს. ძალიან სასაცილო რომ დაფიქრებდი ჭიაყელას. უგემრიელესია. აი ესე გავაკეთეთ ჩვენ სპაგეტი უგემრიელეს სოუსით. ამ გემრიელი კერძით გემშვიდობებით მომავალ ოთხშაბათამდე. შემდეგ კვირას იაპონური სამზარეულოთი დაგიბრუნდებით.